არის არის ცხადია ხატური ლიტერატურასთან დაკავშირებული, მაგრამ ასევე არის ძალიან ცნობილი ციგი ლიტერატურის საფუძველზე, ეს არის საქართველოს დღეს საქართველოს პირველ პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას 80 წელი შეუსრულდებოდა. ამ დღესთან დაკავშირებით საქართველოს რეგიონებში სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი. მისი ღვაწლი საქართველოს მრავალსაუკუნოვან ისტორიაში არის სრულიად განსაკუთრებული. ზვიად გამსახურდიას სახელს უკავშირდება საქართველოს დამოუკიდებლობა და საქართველოს სახელმწიფოებრიობის აღდგენა. მე ისევე როგორც ჩემი მეგობრები, ქეთს ვიხრით მისი ნათელი ხსოვნის წინაშე. ჩვენ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით რამდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება დავგეგმეთ, მათ შორის საქართველოს პოსტას დაევალა და გამოუშვით საიუბილეო მარკა, რომელიც შეგვიძლიათ იხილოთ. რა თქმა უნდა, ის ფაქტი, რომ ეს ტრაგედია ჯერ კიდევ გამოუძიებელია, ეს არის ნამდვილად დიდი სირცხვილი და ამ ყველაფერს წერტილი უნდა დაესვას.